როდესაც გონია, რომ შენი ცხოვრების დასასრული ახლოვდება, მე კი ხვდები, რომ სწორედ ეს არის ახლის დასაწყისი. როდესაც რაღაცას არ აფასებ და როდესაც კარგავ, ზუსტად მაშინ ხვდები, რომ თურმე თავის როზე უნდა დაგეფასები. შემდეგ ელოდები, თუ როდეს გამოჩდება კიდევ ერთი შანსი. ამოდროულად კი ხვდები, რომ მეორე შანსი არსად ჩანს. და რაღა გჩება, მხოლოდ მასზე მოგონებები. Это вроде снова совершение осшеყვება. Минда რომ შენი სუნთქავდე, შენი მოგონებებით ვარსებობდე. ვარსებობდე იმ დღეებით, რომელიც ჩვენს გულს ერთად გადახდა. მეტი ჩვენი სიყვარული არსებობდა. მას შემდეგ გული ცრემლებად იყურება. ისე როცა პირველად გაგიცნა, როცა პირველად შემოიჭერი შენ ჩემს ცხოვრებაში. გული გამეთბე და მთელი არსებით მაგცნობინე შენი სიმხურვალე. ზუსტად იმ დროს გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში, როცა ძალიან ჭირდებოდა. როდესაც ვიაჩი მივეკანებოდი, ამ დროს კი ხელი მოგედი და შემომთავაზე შენს გულში არსებობა, შენს სამყაროში სუნთქვა. ოცნება რეალობად მიქცია, აღინული გული გამეთბე. მინდა რომ მუდამ შენითვე არსებო, როგორი ნაზი კანი გაქვს, ვარცისფუძლებივით ნაზი, თმაგეღრუბლებივით ფაფუკი. Цацки შენი თვალების ფერია, ანგელოზი ხარ ზეციდან მოსული. სრულფერი თვალები და მაგ დაუვიწყარი ნაკვთებით, ვარდისტყმილი ფურცლები და შემოსილი ფაფუკი ღრუბლებით. გაქვსე ლამაზე ღვთისგან აბოძი, მე კი შემყავხარ ქვეყნად ნაპოვნი. ნუ თუ მართლაც ანგელოზი ხარ, თუ უფრო ყვავილი და უცველი ხარ, რომ აკო ბავშვებით. ნაზი ხარ, უეკლო ვარდებით, ხურვალე გული გაქვს ცეცხლის ალევით, მოჩაღარ ლამაზი დუმალი ქალებით. მე მხოლოდ ერთი სათხოვარი მაქვს, უფალო მიეცი მას სითბო და აცხოვრე უდარდოსით. პრომეს მისი მოცმეულ შევძელი და აგზნობინე მას ჩემი სიყვარულ შედევრით. ხოვა აცილე მას ტანჯვა და გულისკენ აქ ხოვარ მოშორდე გვერდიდან, რომ გული არათქინოს ბედმა. ხოვ დაუფინე მას ხელის გულზე ისა განძური, რომელიც მოეფინება მას სულზე. მას მოაფინე ვარდის ნაზი და ტკბილი ფურცლები, რომ თუ თვარე მას კი იგზნოს მისი სურნელი. მე ხომ ის მიყვარს ყველაზე ძლიერ, ეს რემლიანი გულის ამიტომ მიცი. ხლო დამას გთხო უფალო, სანამ ჩემი სიცოცხლის ბოლო წუთები დამდგარა, სანამ დამიბნე და ის მზე, რომლითაც ეხლა ვარსებო, მხოლოდ ერთი წუთს გთხო, თვალე შევავლო მისი ლამაზეს, მერ კი წავალ და უკანა ის დროს მოვიხილე.